სცენა მერწლიანი პაუზის შემდეგ სუხიშვილების ნაციონალურ ბალეტს ისევ უმასპინძლა. მაყურებლებს განახლებული პროგრამა, ფერადი და მრავალფეროვანი სანახაობა შესთავაზეს და კიდევ ერთხელ შეახსენეს, რომ სუხიშვილები ქართულ ქორეოგრაფიაში ახალ ფურცელს წერენ. ახლეთ ჩვენი კონცერტები ჩვენს ღია სცენა თაკარაზე ერთი წლის შუალედის მერე ისევ უბრუნდებით ჩვენ მაყურებელ საზაფხულო პროგრამით ჩვენ საზაფხულო სცენაზე თავაზობ ძალიან ბევრ სიურპრიზებს როგორც ყოველთვის ეს ტრადიციულად ჩვენი ღია სცენა თაკარა თავისი კონცეფციით ყოველთვის აი ახალს თავაზობს მაყურებელს იმიტომ ეს არის ექსპერიმენტალური სცენა აქ ჩვენ საცელ პროექტებს ვამზადებთ რომელიც შემდეგ თუ წარმატებული და პოპულარული ხდება შემდეგ უკვე გადაგვაქ თეატრალურ სცენებზე. ამიტომ ჩვენ მაყურებელს ძალიან შეუყვარდა ეს სცენა, ასევე ჩვენი მოცეკვავებისთვის არის საყვარელი სცენა. მოდიან აქ როგორც საკუთარ სახლში და ძალიან ღელავენ, რომ დაკავებულები იყვნენ თაკარას სცენაზე ამ ზაფხულის პროექტებში, იმიტომ რომ მაინც ნაწილი ანსამბლია დაკავებული. ახალი კომპოზიციები გვაქვს წელს გამოტანილი, ახალი ვერსია ხორუმის, ახალი ვერსია სვანურის, მთიულურის, სრულიად სხვანაირი. ასევე რამოდენმე პოზიცია შაშანდელი სეზონიდან გვაქვს, რომელიც ფართო მაყურებლობა ვერ მოახერხა და ვერ ნახა, ასე რომ ყველას ველით ჩვენ ღია სცენა თაკარაზე ჩვენთან სახლში. ახალ პროგრამაში ქალთა და ვაჟთა ხორუმი ჩედის. სიახლეებთან ერთად სუხიშვილებმა ერთგული მაყურებლის წინაშე ცნობილი ნომრები შეასრულეს და მათგან უწყვეტი ოვაციებიც დაიმსახურეს. ლეონელი სეზონი გვიდა წარმოგიდგინოთ. ბევრი ახალი პერფორმანსი იქნება წარმოდგენილი. განსხვავებული პროგრამა არის, განსხვავებული ცეკვები, ბევრი სიახლე იქნება. თაკარას სცენა ერთი თვით ექსპერიმენტების, ტრადიციული ქორეოგრაფიისა და სიახლეების ადგილად გადაიქცევა. საზაფხულო პროგრამაში ქარაშბაც შედის, რომელიც მოცეკვავეებს იმპროვიზაციის საშუალებას აძლევს. ძალიან მოხარულები ვართ, რომ გვიწევს ჩვენი საყვარელი ქართველი მაყურებლის წინაშე წარსდგომა. მით უმეტეს ერთწლიანი პაუზა გვქონდა და ერთი სული გვაქვს, როდის შევხვდებით მათ, შევთავაზებთ რა თქმა უნდა განახლებულ პროგრამას, როგორც ყოველთვის, პატარა ილიკო სუხიშვილის მიერ დადგმულს. და მე მგონი მონატრებული ქართველი მაყურებელი მოახერხებს, რომ დაესწროს ჩვენს წარმოდგენებს. სუხიშვილების ქორეოგრაფიული დღესასწაული 6 ივლისიდან 6 აგვისტომდე გაგრძელდება. თაკარას ღია სცენა კიდევ 20 კონცერტს უმასპინძლებს. სუხიშვილები მაყურებელს, როგორც ყოველთვის, დაუვიწყარ ემოციებს პირდებიან.